მოგესალმებით ბატონო, ახტანთ მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. Прокуратура თანმიმდევრულია, აქციას საფუძველი არ აქვს, შენ წადი მიშა უნდა მოვიდეს, ასეთი დამოკიდებულება აქვს მოლაპარაკების პროცესთან დაკავშირებით ოპოზიციას, სანქციებს პერსპექტივა არ აქვს, ასეთი გზავნილები მოვისმინეთ ჩვენ ხელისუფლების ერთ-ერთი ლიდერისგან. იმ ფონზე, როდესაც ყოველდღიურად ათობით ალბათ საერთაშორისო გზავნილს ვიღებთ, რომლის ადრესატიც პოლიტიკური, ყველა პოლიტიკური მხარეა, სადაც არის მოწოდებები, რომ ყველაფერი გააკეთეთ, რომ ესკალაცია თავიდან აიცილოთ, ხელისუფლებას კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა ეკისრება, რომ მიუღებელი იყო ნიკამელიას დაპატიმრება და ამან კიდევ უფრო მეტად გააღრმავა არსებული პოლიტიკური კრიზისი. ხელისუფლება რამდენად აი ამ განცხადებებიდან და ამ გზავნილებიდან გამომდინარე, მართველი გუნდი რამდენად სწორად აფასებს შექმნილ რეალობას? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, თქვენს ტელემაყურებელს მიესალმები. Mă picro prua e chiar este tu cure, factorul că am ostat, tu ce mi-a emoția arm carna hops, cartul lui Otsne Bera, asta e ce ți-l dim e ce ne bat. Unde-ți procurorul riscant să hadeba romul lui Sotah Nistini, oda, ahla politicul lider de riscant să hadeba, ce mi-a zrit, to n-a lubari și ce-ți fli. Procurorul meu, ca israt, m-a namede conda, ce n-a tcomi, mas mere rat sa samarstom iz gadats qotereba miigo las prokuror ar velodit kho ar magalitad me usmendi prokurors da nu laparakovda zalyan didi khnis ganmavlobashi da bolo tsinadadeba tkoda gaiksa kho anu kho gasaget kho kide ertkhla akhsna rom sva gamosavali ar mokhonda titkos tsvilobda satkot ari gadatsqotilebis gamartleba da bolo tsinadeba tkoa ro ekhao chveno is interesi ki argo kho tkven ro goniato არამედო ჩვენ რაღაც კანონის აღსრულებას ვდილობდით და თქვენ თუ ამას იზავთ ანუ კანონის ელემენტალურ რაღაცა მოთხოვნას და აკმაყოფილებთ, ჩვენო პრეტენზია არ გვექნება. ეს ხო გასაგებია, რომ ანუ ეს ხარ ხალხიც ხო ეხლა ცუნ მდგომარეობაშია. გახსოვთ ჩვენ რო ვიძახდით, რომ არ ქნათ ეს ამბავი. არ ქნათ ეს ამბავი, დაგემართებათ ეს. Ანუ რაღაც მომენტში ქანქარა უპირატესობის ხან ერთ მხარეს არის და ხან მეორე მხარეს არის. ეხლა რომელ მხარეს არის? ოპოზიციის მხარეს არის, ასეთი ფიქრობ. ჩემი აზრით, დიახ, ქართულმა ოცნებამ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, როდესაც ნიკა მელიას შესახებ გადაწყვეტილება მიიღო. ეს დაადასტურა, ერთნიშნულად დაადასტურა პრემიერ-მინისტრის გახარიას გადადგომამ, მაგრამ ამან კიდე ერთი შესაძლებლობა დაგვანახა, რომ ქართული ოცნება იმდენად მონოლითური არ არის, რომ ყველა გადაწყვეტილებებს ესე იღებდეს, ხო? Ასევე გარდა იმისა, რომ თავად პრემიერ-მინისტრის წასვლა იყო ემოციური რეაქცია, რა ვიცი, მაგდენი ასე ვთქვათ, ლაიქები და ემოცია ფეისბუქზე დიდი ხანი არ გვახსოვს. Ძალიან ბევრს შეშურდა, მოკლედ გახარიას ასე ვთქვათ, მოწონებები. ადამიანური ემოცია, ანუ რაღაცა დაიმსახურა ამ ნაბიჯმა, ხო? ეს ხო, უნდა დავინახოთ. Და შემდგომში უკვე საერთაშორისო პარტნიორების უკვე ერთმნიშვნელოვნად ცალ, ანუ ცალხრივია უკვე ეს განცხადება. არ დაგვაუწყეს ღარიბაშვილის მოწოდება დიალოგისკენ, სატელევიზიო გამოსვლა, საეთერო გამოსვლა, ასე ვთქვათ, მისი. უბრალოდ ადამიანურად შეხედოთ, მე აი ჩვენ გამოვხდით, მე მგონი ნორმალური საუბარი და წარმოიდგინეთ, რომ ხო შეუძლებელია დაჯდე ადამიანთან მოცალაპარაკებათ მაგიდაზე, როდესაც ეს ადამიანი შენს რაღაცა წევრებს ტაცებს. Ანუ ეს ხო ადამიანურად გამორიცხული, ანუ ჩვენ ხო ამას ვაფრთხილებთ, რომ თუ მართლა ვინ არის ჩამშლელი ამ მოლაპარაკებების, რომელიც აი ეს 4 თვეა მიმდინარეობდა და ვერაფრით ვერ დასრულდა. ანუ მანამდე ჩვენ გვესმოდა, რომ ოპოზიციის რადიკალური ნაწილი არის ჩამშლელი ამ მოლაპარაკებების. ვის არ უნდა, ხო და მაშინ წარმოიდგინეთ, ევროპულ საქართველოს უნდა მოლაპარაკების მაგიდის აყირავება, მანამდე ესე გვესმოდა. წარმოიდგინეთ, ეს ხო ჩვენ ამას ვამბობდით, მაგრამ ხო საბოლოო ჯამში ჩვენ დავაყენეთ ისეთი პირობა, რომ დაგვენახა. Ro, იქნება არც ერთ მხარეს არ უნდა ეს მოლაპარაკება. იქნება ორივე მხარე თამაშობს ისეთ თამაშს, რომლის ინტერესებშიც, მაგალითად ქართული ოცნების ინტერესებში, რაც დავინახეთ, არ შედიოდა, რომ ნაციონალური მოძრაობა შესულიყო პარლამენტში. მას შეიძლება ძალიან უნდოდა, ანუ ჩვენაირი პარტიის რაღაცა სხვა პარტიის ელოს შესვლა პარლამენტში, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა შესვლა არ უნდოდა. ის ქვეყანა არ შეიძლება ჩავთვალოთ ჩვენ დემოკრატიულად, რომელშიც მართველი პარტია ირჩევს მისთვის კომფორტულ ოპოზიციას. Ანუ მნიშვნელობა არ აქვს, მე შეიძლება ისევე არ მომწონდეს ნაციონალური მოძრაობა. კარგი, ანუ თქვენ ახლა ფიქრობთ, რომ ხელისუფლება, სახელისუფლო პარტია უკან ხევს? ანუ ბოლო თამაში, რომელიც ნიკა მელიას სვლა იყო, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან გადადგმული. ეს იყო ხაფანგი, რომელშიც იყო შეცდომა, ანუ წინასწარ ჩანდა ყველაფერი, გასაგები იყო. გაება ხელისუფლება? ხო, გასაგები იყო, რა ვიცი, ჩვენ ხო ამას წერდით კიდეც, ლაპარაკობთ, მაგის გამო ოპოზიცია შემოგწყრა. Ყველაფერი, მაგრამ ხო ვთქვით, რომ ეს მოხდებოდა და ეხლა ეს ხდება. Მე მართალი კითხეთ, კმაყოფილი ვარ.
საბოლოო ჯამში რაღაც ისეთი უნდა მომხდარიყო. აი რა რა რით არის გამოწეული თქვენი კმაყოფილება, რა შედეგი შეიძლება, ამას შეიძლება კიდე უფრო მეტ ჩიხში შეგვიყვანა, კიდე უფრო მეტ გაურკვევლობაში. იმაზე უარეს ჩიხში რომელსაც ჩვენ ვიყავით, უკვე შეუძლებელია ყოფილიყავით. ხო ერთმანეთს არ ველაპარაკებოდით. არაფერს არ ვარჩევდით. Убралот утима паракебодит исени არ გელაპარაკებოდი. Ара, ლანძღვაგინება მიდიოდა უკვე ეთერებში. Ანუ ჩვეულებრივად, აი რასაც უცხოელები გვეუბნებიან, თქვენს რიტორიკაში ცვლილება შეიტანეთ, ეს ორივე მხარეს ეხება. Ანუ ეს რიტორიკა ხო გასაგები იყო, რომ ეს ხალხი ერთმანეთთან დალაპარაკება საერთოდ არის. Და ეხლა ამ სიტუაციაში მას მე რაც ქართულმა უცნობა ეს ნაბიჯი გადადგა. მიუხედავად იმისა, მეორე მხარე როგორი იქცევა, მთელი პასუხის მგებლობა არ გადავიდა ხელისუფლებაზე. А, როგორ ფიქრობთ? Ра უფრო სწორია ამ შემთხვევაში მელიამ მისმა კეთილის მსურველმა, რა ვიცი, ჩამნაცვლებელმა, რაც გნებავთ ის დავარქვათ. Უნდა გადაიხადოს გირაო? Имисат. Ара. Ано, ჩემი აზრი. Ано, ისევ ამ მოცემულობაში უნდა ვიყოთ? Ай, ნახეთ როგორი სიტუაცია. ეს ფაფა მე არ მომიხარშია. Ანუ მე ვიცი რომ ეს რაღაცა აი ეს ორივე მოხარშაო ხო მაგრამ ორივე მოხარშა. ეხა ხო გადმოდგა ხელის უფლება. ანუ ქართული უცნობა რაღაცა ნაბიჯებს აი დღესაც უყურებს თითქოს დგავს. თითქოს დგავს. მაგრამ მეორე მხრივ ნახეთ ოპოზიციას რასაც მე ვუყურებ ეს ნაბიჯები მისთვის ანუ ძნელად მისაღებია. ხვდებით? Ანუ რაღაცა ისეთი უნდა მოხდეს რომ ეს ხალხი ერთმანეთთან დაჯდეს როგორც მინიმუმ და დაილაპარაკოს სახის შენარჩუნება. Მე რა ვიცი ამათ თუ სახის შენარჩუნება რას ნიშნავს კაცო? Ან ქართული ოცნების ის რო იყო, ან ნაციონალური მოძრაობის, ისინი ხო საკუთარ ამომრჩევლს უყურებენ და საკუთარი ამომრჩევლისთვის მოქმედებენ ისე როგორც მოქმედებენ. Ანუ ქართული ოცნება უნდა ჩვენ ნახეთ ხელისუფლებაში პარა თუ არ ესენი როგორ მოვლენ ხელისუფლებაში მიშას მოუშვათ ჩოხო მთავარი ფუნქცია ეს საგვაქვს რომ ეს ხალხი არ მოუშვათ ხელისუფლებას. თქვენ გეკითხებით იმიტომ რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში თქვენ ოპოზიციასთან ერთად იყავით ერთ მხარეს და მოლაპარაკების მაგიდასთან ისხედით და ქართულ ოცნებასთან ერთად თქვენ რამდენიმე პერსონალური ინდივიდუალური შეხვედრაც ჰქონდა და შესაძლებელია იცოდეთ ჩვენზე მეტი რაზე მაქსიმუმი რაზე არის წამსვლელი ორივე პოლიტიკური ძალა. ნახეთ, ნახი მეცდები აქ ძალიან კარგი კითხვა ჩემი აზრით და შევეცდები თუ მოვა ხერხებო ახსნა. აი ჩვენი ამოცანა, როდესაც ოპოზიციასთან ვმუშაობდით, მათ შორის წინასაარჩევნო პერიოდში და წინასაარჩევნო პერიოდის შემდეგ, როდესაც უკვე ხელისუფლებასთან ერთიანი ოპოზიციური რაღაც ერთობას მინარჩუნებდით, ასე თქვა. ამოცანა იყო, რომ ჩვენ გვეგონა, რომ ეს ჩვენი პარტნიორები უარს ამბობენ იმ ცენტრალიზებულ სისტემაზე, რომელიც ახლა გვაქვს. იმ მომენტში ჩვენ ხო ვიბრძოდით პროპორციული არჩევნებისთვის ყველანი ერთად, რაც გვეჩვენებოდა კოალიციური მთავრობა, როგორც ხელისუფლების დანაწილების ერთ-ერთი ფორმა. Და რატო კოალიციური ხელისუფლება ამათთან? იმიტომ რომ ამათ შევუთანხმდით სასამართლო ხელისუფლების რეფორმირებაზე. Ანუ ჩვენ ოპოზიციამ ერთად გავაფორმეთ შეთანხმება, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მოვიდოდით ხელისუფლებაში, აი დღეს რაც ხდება მელიას თავს, რაც ხდება გიორგი რურუას თავს, ეს რო არ მომხდარიყო და ერთმანეთი აღარ დაგვეჭირა. ანუ მაშინ კი არ გვიყვარდა ნაციონალური მოძრაობა. ვეუბნებოდით პატრიოტული ნაციონალური მოძრაობა. თქვენ რომ გამარჯვოთ ამ არჩევნებში, ოღონდ თალა უმრავლესობით ვერ იყოთ. Და ჩვენ რო თქვენ დაგეხმაროთ მთავრობის შექმნაში, შემთხვევით ხო არ დაგვექმუქრება საფრთხე რომ მერე დაგვიჭერთ. Და ამის დაზღვევა იყო ის შეთანხმებები, რომლებსაც ჩვენ ვაფორმებდით ოპოზიციურ პარტიებთან ერთად. ეხლა რა ხდება? მას მერე რო რაც გამოჩნდა რომ ხელისუფლებაში ვერ მოვედით კოალიციურად და დავიწყეთ ჩხუბი იმაზე რომ არჩევნები გაგვიყალბეს თორე მოვიდოდით კოალიციურად. აი ესეთი ნარატივი ქონდა, ხო? ანუ ამ შეთანხმებების პერიოდში აღმოჩნდა რომ ჩვენ პარტნიორ ოპოზიციურ პარტიებს აი ეს პირველი ნაწილი, რომელზეც ასე თუ ისე გავლილი იყო, იმიტომ რომ ჩვენ შეთანხმებას არ საჭიროებდა პროპორციული არჩევნები 8 მარტის შეთანხმებით მივიღეთ, ხო? აღმოჩნდა რომ ეს არაინტერესებთ. ანუ ეხლა რო სინამდვილეში ამათმა მოიგონ შეიძლება დაგიჭირონ კიდე. შეიძლება გადაგვაგდონ სინამდვილეში, ხვდები? დაჭერით არ დაგიჭერენ? არა, დაჭერამდე შეიძლება კონსოლიდირება დაჭირდეს ხელისუფლებას რაღაც პერიოდი, მაგრამ ბოლო-ბოლო დაგვიჭერენ. ანუ იმიტომ რომ ჩვენ ხო ამ სისტემის ხელში ჩასაგდებად ვიბრძვით ახლა ერთი მხარე შესანარჩუნებლად, ხოლო მეორე მხარე ამ სისტემის სრულად წასართმევად იბრძვის. და ჩემი კითხვა რაშია ახლა რატომ აქ ყველასთან ამწუში პრობლემა? დაავიწყლათ ყველა საკითხი. ახლა ითხოვენ რურუას, მელიას, გამოშვებას და რიგარეშე არჩევნებს. კითხვა მაქვს.
იგი ეწესრ იგი თუ აპირებთ იმ რიგარეში არჩევნებს, აი მართლა, იმიტომ რომ ეხლა უცხოეთ ლების მხარდაჭერა გვაქვს, იმიტომ რომ რაღაცა მეტი ძალა მოგვიცა. ნინო ბურჯანაძემ თქვა რომ შემდეგ ორი თვით შევა ოპოზიცია იმ რაოდენობით, რა რაოდენობაც არის საკმარისი საკანონმდებლო ცვლილებების მისაღებად პარლამენტში. ანუ არავის არ ხსენებია, მე ჩემი პრობლემა მაწუხებს. მე ხა ვაკურდები ამ ჩემ კოლეგებს. Da, როგორც შევთანხმდით, რომ გვერდიდან დამკვირვებლის როლს ვითამაშებდით, როცა ესენი იჩხუბებდნენ და რა ხარ მივიდნენ საჩხუბრად, ეხლა აი გვერდიდან უყურებთ და ვაფასებთ რა მდგომარეობა. Არავინ აღარ საუბრობს იმაზე, რომ ამ იმის რა ქვია პროპორციული არჩევნების საკითხი ისეთივე მნიშვნელობის თემა ამ მოლაპარაკებების მაგიდაზე, როგორც რურუას და მელიას გამოშვება და იმის რა ქვია რიგარეში არჩევნები. Მე რიგარეში არჩევნები მინდა. Ogon rigareshi archevnebi minda akhali tsesebit. Am akhali tsesebis gareshe rigareshi archevnebi. Kho sheizleba zustat igive problemamde migviqvanos, romeshet ekhla vimqopebit. Da mere akhali opozitsia tu vigatsa daiqebs laparaks archevnobal parlamentshi, imito რო არჩევნები გამიყალბესო. პატარა პარტიებისთვის ხომ ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საკითხია. აი მათ ინტერესში რატომ არ არის? მათ რატომ ამოიღეს საკუთარი დღის წესრიგი და ეს საკითხი? ხო, სუბიექტური აზრია. როდესაც ჩვენ ამისთვის ვიბრძოდით, აი მაგალითად 20-20 ივნისი მოხდა, სინამდვილეში იმ მომენტისთვის პოლიტიკურ გეგმებში არავის არ ქონდა რომ პროპორციული არჩევნებს მივიღებდით. აი ბრძოლა ბრძოლით, ჩხუბ-ჩხუბით, რაღაცა 8 მარტამდე მივედით, ისე რომ მივიღეთ ეს პროპორციული არჩევნები, ხო? პოლიტიკური კლასი ამ ახალ საარჩევნო სისტემას მორგებული ხوار იყო. ანუ პირველად შეთხოვით, ჩაგვივარდა ხელში ეგეთი სისტემა იმ ბიძინა ივანიშვილმა რა ხან თქვა. თან ცუდად, იმიტომ რომ მე გადათქვა, გადმოთქვა, რაღაც მახინჯურად ჩაგვივარდა. ვინც ამ სისტემით ისარგებლა, ვიყავით ჩვენ. Anu, sinamdvileshi marto chven viqavit momzadebuli aseti sistemistvis. Qvela tsdiloba, vins me khmas iqidis, randomi puli ekneba, traliwali da ik datvladia qvelaperi. Da zhan martiva khdeba, moklet kalkulatsia vin randomi khmas aigebs pulis mikhed. Kho da. Ekha tsarmoidginet ro chven ro 4 tseli gvkondes perspektivashi imistvis ro tema politikum aspektrma itsodes, rogor chatardeba archenebi 4 tslis shemdegats. Mak shemtkhovashi kho sruliat sva stimulebi gachdeba politikuri tskhovrebistvis. Машин უკვე იმ ადამიანებს ეხლა რო ყველანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში არიან შეკრებილი, ან ქართულოცნებასთან რო არიან ყველანი მოგროვილი, ვინც არიან იქით მოკლედ რა. უკვე მიხვდებიან რომ ამათთან ყოფნა შეიძლება მათთვის საზიანოც კი იყოს. იმიტომ რომ ამათ ფასიებში არ ჩასვან და თვითონ შეძლონ უფრო მეტი ადამიანის გაყვანა პარლამენტში, ვიდრე ამათთან ვაჭრობით. ხო ეს არის თემა. ხვალინდელ აქციასაც აი აპირებთ რომ აი ესე გვერდიდან შორიდან დააკვირდეთ. არა, ჩვენ მაგას იდეურად ანუ მხარდამჭერები ვართ რა, იმიტომ რომ მელიას кейსი, ანუ ჩვენი გაფრთხილება ხო მაგას ახებოდა. არა, მარტო მელიას кейსის გაპროტესტება არ ხდება ხვალ, იმიტომ რომ მე მქონდა შეკითხვა ხო ოპოზიციის ლიდერებთან რომ თუ მელია დავშოთ მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, ხომ? აი ამ უმრავლესობის ხდომაზე ყველა რეალურად ასეთ გადაწყვეტილებებს ველოდებოდით. თუმცა აი გაწმილებულები დავშით. მელიას საკითხიც რომ მოიხსნას ოპოზიცია მაინც აპირებს პროტესტის გაგრძელებას ვადამდელი არჩევნების მოთხოვნით. მე არ მაინტერესებს, ხო ის მე ვაპროტესტებ იმას, რომ ხელისუფლება მართლა პოლიტიკური, აი იმიტომ რომ სასამართლო რო არ აგვაქვს. მიხვალთ ხოლმე აქციაზე? არა, მე არ მივალ აქციაზე, მაგრამ აი ყველანაირად ხარს უჭერთ, ჩვენები მივლენ. რავი, მაგალითად, სანდროს უყვარს აქციები, ალბათ მივა, შეიძლება არ მივიდეს, მაგრამ ნუ ჩვენები მივლენ, ჩვენ ესეთი ხალხი ვართ, იმიტომ რომ იდეაში სწორია ეს აქცია. სულ რომ არ დაგელაპარაკონ, მაინც მიხვალ. სწორია ეს აქცია, მაგრამ არა, მე უბრალოდ ხო ვიცი ამას დამოკიდებულება ჩემი კოლეგების, რომელიც მართალითაც ვაფშე არ მომწონს, როგორ იქცევიან. გონია რომ ძალიან ცუდად იქცევიან. ადამიანურად არ არიან მართლები, ჩემთან პირადად, ჩემს მეგობრებთან. დისკულისხოთ კონკრეტულად მითხარ. ოპოზიციონერებს. აი მაგალითად, გიორგი ვაშაძეს, გიორგი ვაშაძეს გულისხმობ, იმას ნიკა მელიას გულისხმობ, რომელიც ახლა ციხეშია, იმას თელ ევროპული საქართველოს ხალხს გულისხმობ, საერთოდ ყველას გულისხმობ. ვინც ახლა ნაციონალური მოძრაობის ოფისში იყო, ჩვენ რომ მივედით და ეს რომ ვკითხეთ, რომ ნიკა მელიას რო იჭერენო, ჩვენ მე რა გავაკეთოთო? რომ მივედით და რო ვკითხეთ და რო გითხრეს, რომ ჩვენო თქვენთან არ დავილაპარაკებთო. გიჟები ხო არ არიან კაცო მართლა? რა ვისთან არ ლაპარაკობენ? ოპოზიციაში როგორც ხელისუფლება ერჩევს ოპოზიციას. აგიხსნეს მიზეზი ისე ბოლომდე მე მაინც ვერ გავიგე რატომ არ გელაპარაკებიან. გელაპარაკებას რა გელაპარაკებიან? მზად არიან ელაპარაკონ ქართულ ოცნებას. ხო ხო აი ძალიან საინტერესოა. და რატომ არ გელაპარაკებიან თქვენ? ხო ძალიან საინტერესოა ეს ამბავი რომ ეს ოპოზიცია ძალიან უცნაურად იქცევა და დიდი ხანი ასეთი ქცევით ვერ ანუ იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ შეცდომა დაუშვა ნიკა მელიასთან დაკავშირებით და ანუ ასე ვთქვათ ხარდაჭერა გადმოვიდა ოპოზიციის მხარეს.
Me vurcevdi am opoziția, nu gaplanga, o să am harda ceras. Romelic, ubral, mati, monapovar, chiar are. Rogoșele, ba gaplanga, sa ismit harit, ai rog. Acție bit flanga, ai im suleduri, provocațiuli, acție bit ceizle, ba gavplanga, ism harda ceras. Romelic, daum sahure blat, mi vihet, ehla, cartulii o să ne vizgă sa ciucrat. Și dobi ani acție bia, oi. Și dobi ani acție bia, ca să unda, sau uite, gasa gebi poziție, martala unda, uite, raglinda. În Bulgaria am tot cazul răzunda, mă uit cu răzminda, imi am răzun, martla răzgvinda, ha, martla mi-a rămas tare nașba, ubralo te-a xagau ide te rigareșe, ar cine bicau tarat, imi am scovul guari, asta tot cazul gasagebi pirobe bizgareșe, cem tuis, arvar tare nașma, ha, da, mașin de opoziție arvar, amit omar mi-a lăbară, că vede, amit omar mi-a zăcen acțiile, ha, că zăcen opoziție, opoziție, ha, anu mașin sulele bine, tu e geni opoziție. Cam ochiul își schiapă forme, bi, anu trei, da, anu șase, trei, săcet chimelia, săcet chim, araris, cadet scotili, da, anu șase, aram xolod, așa tot cuat, xualin deli mașta burim, sublelo ba acție, aram ed, picet ireba, boicot iblok ireba, sirtxulis derepne bi, aruici, bolom de mingoni arari, an cam ochiul be boli, ab irebtnen, samartxuino budzebze, imadamiane bi sca coras, mint chimelia, spet operația și irebda monat ileo bas, esch ol. Protestul გამოხატვის ეს ფორმები თქვენთვის რამდენად მისაღებია. Ისე რა არის, უბრალოდ პრაგმატული უნდა იყოს ჩემს. ჩემს პრაგმატული არ. ო პროტესტი ყოველთვის მისაღებია, რომ ეს არის ადეკვატური. Ანუ ადეკვატური უნდა იყოს და დღეს ადეკვატური არის მოусმინო შენს თავარ მოკავშირებს და მეგობრებს. Შენ თუ ამას არ აკეთებ. Ანუ და ამის ნაცვლად აკეთებ ამის საწინააღმდეგოს. Ისინი რომ გეუბნებიან რიტორიკა შეცვალეო. Anu ისინი გეუბნებიან შენს შეიძლება. Ჩვენ არ გვეუბნებიან ოპოზიციას ამბობს. ეუბნებიან ხელისუფლებას მათ შეცვალა. Აი გუშინ დღეს ატრებს რო ატრიალებენ ხო იმ რაღაცას მეც ვესტრებოდი გას. Anu სინამდვილეში გასაგებია რომ ხელისუფლებამ ისეთი სიგიჟე ჩაიდინა რომ მთელი საერთაშორისო მხარდაჭერა არის ჩვენს მხარეს. ელჩებთან შეხვედრას გულისხმობ. Აი კონფერენციაზე დღესაც მთელი დღე ატრიალებენ რა სადაც საუბრობ. Anu იქ არის დამოკიდებულება რომ როგორც ჩანს, მაგალითად ერთ-ერთ გამოსვლაში, რომელიც არავის არ გაუშუქებია, თქო, ქართულ ოცნებაშიც არისო განსხვავებული აზრები. ხო და იქნებ ეგეც გამოვიყენო თუ, ანუ ეგეც რომ მნიშვნელოვანია, რომ ესეთი მონოლითური არ არისო, ანუ ადამიანები ჩვენზე ფიქრობენ. Ანუ დავალებებს კი არ გვაძლებენ, ბრძანებებს კი არ გვაძლებენ. Უბრალოდ ის ადამიანები, უბრალოდ შეწუხებულები არიან, ცდილობენ გაერკვნენ სიტუაციაში და რაღაც გამოსავალი იპოვონ, გესმით? Და აქედან ჩვენ მხოლოდ ჩვენი პოლიტიკური ვიწრო ინტერესით რომ ვუდგებით ამ საქმეს. Ვაფუჭებთ თავარ ჩვენს საქმეს. Და ეს ჩვენი თავარი საქმე არის, რომ ჩვენი მხარდამჭერების, მეგობრების დახმარებით მოვახერხოთ, რომ ჩვენი ხელისუფლება არ იყოს ერთი პოლიტიკური ძალის, ერთი ადამიანის ხელში. Ამის შანსი გვაქვს. Ისმით, და ამ შანსს მოდი ნუ გავუშვებთ ხელიდან. Თუმცა, მას შემდეგ რაც თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, აი ამ ერთგვარიას სტაგნაციის შემდეგ, ხო გახსოვს მეოთხე რაუნდის შემდეგ რომ რაღაცა მდუმარება ჩამოწვა და დაიწყეთ მამაღლა საუბარი იმაზე, რომ უნდა გველაპარაკა ადგილობრივ არჩევნებთან მიბმაზე პლებისციტის, შემდეგ უკვე თქვენი, ასე ვთქვათ, პროპორციული სისტემა და ბუნებრივი ბარიერი. Მაშინ ოპოზიციამ გისაყვედურათ, რომ თქვენ ძალიან იჩქარეთ და ძალიან წამგებიანი პოზიცია აირჩე და დააზიანეთ მნიშვნელოვნად ოპოზიცია. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში ოპოზიცია ამბობს, რომ სულაც არ უნდა ვიჩქაროთ, წავიდეთ დათმობაზე, იმიტომ რომ მთელი საერთაშორისო საზოგადოება ჩვენს მხარეს არის, აგე კონკრეტული საქციები მზადდება ხელისუფლების კონკრეტული პირების მიმართ. Ისეთ რა არის, მე ისევე მეშინია ოპოზიციის როგორც ხელისუფლების. Ანუ მე არ ვიცი ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში მე უფრო უსაფრთხოდ ვიქნები ამ ქვეყანაში, თუ ვიდრე დღესა ვარ. ხო და ეგ არ ვიცი რა. ამიტომ ეს ხალხი თავისი მოქმედებით, თავისი სიტყვებით. Ანუ როგორც ამომრჩეველს ელაპარაკება, ისე მეც მელაპარაკება. Ხო და თუ ძალიან შემაშინებენ, ანუ გააჩნია როგორ მოიქცევიან, ანუ იმის მიხედვით ვიმოქმედებ, ხდებით? საერთოდ არ მაქვს პიიტეტი არავის მიმართ. Ანუ არავის არ აქვს ჩემზე გავლენის მოხდენის არანაირი შესაძლებლობა. ვაკვირდები შვიდად და იმის მიხედვით ვიმოქმედებ, ესენი როგორ ვიმოქმედებ? ვინ უფრო მეტად გაშინებთ? Ანუ ეხლა საკმაოდაა რომ ხელისუფლებამ ისეთი გზა აირჩია, რომ უბრალოდ საღი აზრიდან გადავიდა. Და შესაბამისად ამ გზაზე თუ გააგრძელებს სიამოვნებს, აი წარმოიდგინეთ, ჩვენაირ პარტიას ყველა დაიჭერდა. აქედან ამიქიდან ამის აქედან გამომდინარე მე რაღაცა თვალსაზრისით მადლიერი ვარ ქართული ოცნების. Რომ არ დაგიჭირა. Რომ არ დაგვიჭირა. Ანუ კი დაგვიჭერა. Თუნდაც მარი ყოველას კულტივაციას გამო აგარებ ერმა გაიხსენოს ფათაშორის ეს ამბავი. აი მაგალითად იმდენი რამეზე დასაჭერი სინამდვილეში რომ აი ჩვენ რომ მართლა ესეთი მიდრეკილების ხელისუფლება ყავდეს
და მიჭერდნენ. უნდა დახვედროდით მელიას წინ, მე 13 საგანი. იქამდე უნდა ყოფილიყავით აჭერი. შესაბამისად ამას ვაფასებ, ხდები? Da, mă aramă, este ti damokidebuli baro. Ragat, aha, bednierebă, melodeba. Tu ești ხალის სუფლება, ავტომატურად bednierebă, melodeba. Tu ești ხალის სუფლება, sau ești schamova. Ხდებით? Amitom, mă var criticuli. Ai, opoziția ra etapze შეიძლება შეგაშინოთ და დაინახოთ საფრთხე, იმიტომ რომ ორი ვარიანტია, სულ მე ამაზე ვისაუბრებ სტუმრებთან ამ გადაცემაში. Ან შეთანხმება, ან ოპოზიციის ქცევა, როგორც ახლა ჩვენც მიმართ აქვს დამოკიდებულება, არის ძალიან საშიში. Anu, ძალიან საშიში. Ese tu იქცევიან და ese აპირებენ მოიქცნენ. Ai, რომ მოიგონ, ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ, ხო? Ასე რომ მოიქცნენ. Თავშესაფარს მოითხოვთ ამერიკის საელჩოში. Ხო, რაღაც ხო საშინელება და მემართება, ესე იგი. Anu, ველნო ველოდო, ხო? Anu, ამ წამს მაშინებს, როგორც ერთი, ისე მეორე მხარე. Ამიტომ მე მინდა რომ ისეთი რამე მოვიფიქროთ სინამდვილეში, აი სადმიულენ, ხო, ემა? Ისე მოლაპარაკების მაგიდაზე თუ დაждდებიან ის პუნქტები რომლებზეც ჩვენ ლაპარაკობთ ისევ გაცოცხლდება ისევ საქმეზე როგორც კი გადავალ ლაპარაკობთ მიბლენ ახთან როგორ ფიქრობთ მიბლენ აი ქართული ოცნების დღევანდელი აი რასაც ჩვენ წეგან ვუყურებთ ემოციურად მაჩვენებს რომ თითქოს მათზე ზეგავლენა არა რა თქმა უნდა უბრალოდ საკმარისი ხო არა მე ხო არა ვარ შიგნი და მე უბრალოდ შემიძლია როგორც ხუხაშვილი რო ლაპარაკობს ხოლმე თქვენ ტელევიზიაში ექსპერტული აზრები გამოვთქვა Anu, ვიცნობ და იმ ხალხს და რომ კონდეს უფრო რეალური კონსტრუქციის წარმოქმნის საშუალება. Მათი ემოცია გიჩენთ მოლოდინებს, რომ შესაძლებელია ხელისუფლებამ კიდევ ერთი, ოღონდ ამჯერად უფრო მნიშვნელოვანი კონსტრუქციული ნაბიჯი გადადგას ოპოზიციისკენ. ოპოზიცია არ ჩანს ინფორმაში ახლა. Ro imatva amoțion tormus. Nahot, cum te reacții masștabi, gvichvenebs ra formashia opoziția. Kartul otsnebas aqs ra martla gadasadgmeli nabiji. Da mkholod amis shemdeg, anu ram kreativuli moifikron, arvici rogor unda moifikron, man iseti nabiji dro tkuen emat ukhiashus agar dakchet imis kitva ro es sakmarisia tu ara. Me ki aruna me kitkhobodis, tkuen unda meubnebodis, es kho sakmarisia.